იქ სადაც არავის არ უნდა წასვლა. ჩვენ ვართ ჯიდობიანი მოსახლეობა და ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს არჩევანი. ქართველმა ხალხმა ჩამოართვა თავიანთ ცოცხლზე ჩამოსხმულ პარტიას ხელისუფლება და გადასცა ქართულ ოცნებას. გააფორმე, გააფორმო. ეს სასწრაფოდ უნდა გაფორმდეს. ეს იქნება ერთადერთი სწორი და სამართლიანი გამოსავალი ამ პული პროცესიდან, რომლიდანაც ქართველი ხალხი დიდი შეგნებით გამოვიდა. კიდევ ერთხელ მინდა საელჩოებს მივმართო. თქვენს ყურადღებას გაითვალისწინეთ ის რეალობა. გაიმარჯვა ქართველმა ხალხმა სადისტურ ხელისუფლებაზე. ყურადღებით იყავით, ყურადღებით, ეს არის რეალობა. მთელი საქართველო დღეს შემართულია. ელის თავის გამარჯვების ექოს. დღეს ექო უნდა მოვიდეს აი ამ ორგანიზაციიდან. რომელიც მოვალეა სასწრაფო გააფორმოს რეალური შედეგები. აი ისეთ და ბეჭდვა. მოწმინები გამოიწურვოთ. ეხლა მინდა ერთი ინფორმაცია მოგაწოდოთ. CSKO-დან გამოვიდა ერთ-ერთი პიროვნება, რომელმაც ეთხოვა შესვლა CSKO-ში. და ალბათ მოლაპარაკება მართალ საუბარი. მე მინდა გითხრათ, არასდროს ხალხისგან მოწმეთი საუბარი არავისთან არ გამიმართა. არ შევალ მე CSKO-ში მართო. არაფერი პირადი საუბრების საგანი ეს არ არის. ჩვენ საკმაოდ თვალსაჩინო და მკაფიოდ ვითხოვთ სიმართლეს. სიმართლეს და მეც არაფერ სიმართლის გარდა. გააფორმეთ ის, რაც დაიმსახურა და რაც თქვა ქართველმა ხალხმა, საქართველოს მთელმა მოსახლეობამ.